პირბადის ტარების წესის დარღვევის გამეორების შემთხვევაში ჯარიმა გაორმაგდება. Შეზღუდვების შემსუბუქების პარალელურად მთავრობა სანქციების გამკაცრებას გეგმავს. Აღნიშნული ინიციატივას მოქალაქეთა მხრიდან არაერთგვაროვანი შეფასება მოჰყვა. Მიიჩნევენ თუ არა სამედიცინო ნიღაბს ვირუსისგან დამცავ ეფექტურ საშუალებად და უნდა ეკისრებოდეთ თუ არა რეგულაციის დამრღვევ პირებს ფინანსური სანქციების საკითხზე უფლებადამცველისა და რიგითი მოქალაქეების მოსაზრება მოვისმინეთ. Მაშემდეგ რაც ქვეყანაში ღია და დახურულ სივრცეში პირბადის ტარება სავალდებულო გახდა, ხშირად აჯარიმებენ ადამიანებს, რომლებიც აღნიშნულ წესს არღვევენ. Ბოლო 24 საათში შინაგან საქმეთა სამინისტრომ სამედიცინო ნიღბის გამოუყენებლობისთვის 646 ფიზიკური პირი დააჯარიმა. Იმ შემთხვევაში თუ აღნიშნული პირები პირბადის ტარების წესს ხელმეორე დაარღვევენ, საკოორდინაციო საბჭოს გადაწყვეტილებით გაორმაგებულ ჯარიმას გადაიხდიან. Პირბადის ტარების დარღვევა, წესის დარღვევა მოხდება განმეორებით. Შესაბამისი სანქცია ჯარიმა გაორმაგდეს. Ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ თანამედროვე მსოფლიოში ვერავინ ვერაფერი უფრო ეფექტური პანდემიის წინააღმდეგ, ვიდრე პირბადე, დისტანციის დაცვა, ტესტირება და შემდგომ უკვე ვაქცინაცია ვერ მოიგონა. Ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს წესები დავიცვათ ეფექტურად. Ეს ჩვენი ეკონომიკის და ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების დაცვის ინტერესშია. Თავრობის ამ გადაწყვეტილებამ აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია მოსახლეობაში. Ჩვენს მიერ გორის ქუჩებში გამოკითხული მოქალაქეების ნაწილი პირბადის ტარების წესის დარღვევისთვის ჯარიმების გაორმაგებას მიესალმება. Თუმცა არიან ისეთი მოქალაქეებიც, რომლებიც აღნიშნულს ეწინააღმდეგებიან. Არვიო, მე ვფიქრობ, რომ უნდა გაუქონდეს. Როგორ შეიძლება 20 ლარი ჯერა ამ გაჭირვების დროს 20 ლარი ხალხსა ამ ხელა გაჭირვებაში ძნელი გადასახდელია და ახლა 40 ლარი? Არა, ეს არ არის. არ არის ლამაზ. 20 ლარი ძვირია, უმუშევარი ხალხი არის რა. 40 ლარი გახდეს, აბა არ იქნება მეჯა შეტოვილი. არ არის ლამაზ. ჯერ თუ არ არის ფული და მე ხალხი 40 ლარი საიდან ვიხადო? სამსახური არა მაქვს არაფერი, რა გავაკეთო? Თუ ადამიანის სიცოცხლეს ეხება საქმე, ჩემი აზრით უნდა იყოს ჯარიმა. არა, ნამდვილად შულა უნდა გვეკეთოს ახლა ჩვენი უსაფრთხოებიდან გამომდინარე. Რავი, მე მაგალითად, მაგრამ აი ზაფხულში ძნელი კი იქნება. ახან ეს ხალხი არიჩენს იმ დისციპლინას, არიჩენს, ეს უნდა იყოს რა. აბა. პირბადის ტარების წესის დარღვევაზე ჯარიმების გაორმაგებას დადებითად აბასებენ ადამიანის უფლებათა ცენტრში. ორგანიზაციის იურისტი ლექსო მერებაშვილი ამბობს, რომ კორონავირუსის პრევენციის მიზნით სამედიცინო ნიღაბზე მიღებული რეგულაციები მოქალაქეების ჯანმრთელობის დაცულობის ხარისხს გაზრდის. Პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ ცვლილებები შეეხება დღეს არსებულ ჩანაწერებს, რომლის მიხედვითაც პირბადის ტარების წესის დარღვევა დასჯადია მხოლოდ დახურულ საჯარო სივრცეში, თუმცა სამწუხაროდ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები დღემდე აჯარიმებდნენ მოქალაქეებს ღია საჯარო სივრცეებში პირბადის ტარების წესის დარღვევის გამო. ჯარიმების გაზრდა იქიდან გამომდინარე, ანუ სტატისტიკიდან გამომდინარეობს, რომ ადამიანების რაოდენობა განსაკუთრებით დიდი არის, რომლებიც არღვევენ პირბადის ტარების წესს. ამ შემთხვევაში შეიძლება ითქვას, რომ მისაღები არის, რამდენადაც სწორედ პირბადი არის ერთ-ერთი ის უმნიშვნელოვანესი, რომელიც ახდენს პრევენციას ვირუსის გავრცელებისა. საქართველოს მთავრობამ პირბადის გამოყენება ღია და დახურულ სივრცეში იმის გამო დააწესა, რომ პანდემიის პირობებში ვირუსით ინფიცირების თავიდან ასაცილებლად ერთ-ერთი ეფექტური საშუალებაა. Როგორც სამედიცინო სფეროს ექსპერტები ამბობენ, იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობის უმრავლესობა სამედიცინო ნიღაბს სისტემატიურად გამოიყენებს, ვირუსის გავრცელება საგრძნობლად შემცირდება.